ტერიტორიას მოწვევისთვის. პირველად გამოდი ვარ ამ ხელ აუდიტორიის წინაშე და ცოტა ნერვიულობ. სიმართლე გითხრათ, რატომღაც ყოველთვის მეგონა, რომ პირველად როდესაც მომიწევდა ფართო აუდიტორიის წინაშე წარდგენა, მოუყვებოდი ჩემ წარმატებაზე, მაგრამ ასე არ მოხდა. მომიწია ჩემ წარუმატებლობებზე მოყოლა. ალბათ იმიტომ, რომ უფრო მეტი წარუმატებლობა მქონია აქამდე, ვიდრე წარმატება. რაც შეეხება ჩემს ესახებ, ცოტა ვცლად მოგიყვებით ახლა. მაქვს 10 წლიანი გამოცდილება ბიზნეს სექტორში. კერძოდ 7 წლის განმავლობაში მუშაობდი საბანკო სფეროში. შემდეგ 3 წელი მუშაობდი ფინტეკ ინდუსტრიაში. ბოლო 1 წელიწადია, რაც მაქვს საკუთარი სალიზინგო კომპანია და ასევე მუშაობ კომპანიებს ვემსახურები ფრილანსზე ბიზნეს კონსულტანტის ამბლუაში. ბევრი ამ პერიოდის განმავლობაში ბევრი სხვადასხვა წამოწყება მქონია, სხვადასხვა ბიზნესი შემიქმნია. სამწუხაროდ უმეტესობა მათგანი არც ისე წარმატებული იყო. პირველი ბიზნესი, რომელთაც ვიყავი დაკავებული 14 წლის ასაკში იყო, ვამზადებდი ბამბუკისგან ასეთი სახის ხის ყულაბებს. ამ წამოწყებას ყოველთვის მალავდი, არასდროს არ ყვებოდი, იმიტომ რატომღაც მეთაკლიებოდა, მაგრამ როდესაც ის არის ვორენ ბაფეტის სურათი, ვორენ ბაფეტზე წავიკითხე, რომ 3 წლის ასაკში ის პირველ ფულს შოვდა კოკაკოლის და საღეჭი რეზინის გაყიდვით, რატომღაც მეც სითამამე მომეცა და საჯაროდ მოვყევი ამ ბიზნესში შესახებ. ეს ბიზნესი იყო ასეთი სახის, რომ ვამზადებდი ბამბუკის ყულაბებს, აბარებდი მათ სხვადასხვა ბაზრობებზე და მიწისქვეშა გადასასვლელებზე, მაგრამ წარუმატებლობის საწინდარი იყო ის, რომ რეალურად არ მქონა არანაირი გამოცდილება ბიზნესის კეთების და თან საკმაოდ რთული იყო კონკურენცია გამომეწია ჩინური ყულაბებისთვის, რომლებიც შემოდიოდა ბაზარზე ძალიან იაფად, თიხისგან და პლასტმასისგან დამზადებული. ამიტომ საბოლოოდ მომიწია მეც საბაზრო მოთხოვნა მიწოდების კანონიდან გამომდინარე ფასის დაწევა და ორლარად დამეთანხმებით, რომ როდესაც ხელით დამზადებულ ყულაბებს გავყიდიდი, ვერც ისე ბევრ ფულს ვერ ვიშოვიდი. საბოლოოდ მივხვდი, რომ ცოტა გლობალურად თუ და მეაზრონა და ესეთი პატარა საქმისთვის თავია დამენებებინა. ჩემი მომდევნო ფაქაპი, ასე ვთქვათ, იყო 2014 წელს, როდესაც დაანონსა, რომ კაზანტიბის ფესტივალი ჩატარდებოდა საქართველოში, კერძოდ ანაკლიაში. ბევრი იდეა მომივიდა, როგორ მეშოვა ამ ფესტივალზე ფული. ერთი იდეა, რომელიც ყველაზე მეტად მომეწონა, იყო ტურისტების საცხოვრებელი ადგილით უზრუნველყოფა. ჩემს ორ მეგობართან ერთად გადავწყვიტე ამის კეთება, ასე ვთქვათ, ბიზნეს კაროვის ქალაქის გაკეთება. ჩვენ შევიკრიბეთ, ასე ვთქვათ, რაღაც ინვესტიცია გავაკეთეთ, შევიძინეთ 200-მდე კარავი, მოვაწყეთ ინფრასტრუქტურა, მოვამზადეთ და დავიძარით, ასე ვთქვათ, ფესტივალის პერიოდში ანაკლიისკენ გასამდიდრებლად, მარტივად, რო ვთქვათ. მაგრამ საბოლოოდ აღმოჩნდა ის, რომ ორკვიანმა ფესტივალმა ისე ჩაიარა, რომ 200 კარავიდან გავაქირავით 25 კარავი. აქედან 10 კარავი ეკავა ჩვენ მეგობრებს, რომლებიც საერთოდ ფულს არ გვიხდიდნენ. ასე რომ ჩადებული ფულის ნახევარიც ვერ ამოვიღეთ საბოლოოდ და ეს იყო ყველაზე დიდი ფაქაპი, ასე ვთქვათ. საერთოდ ჩვენ უბრალოდ თავს ვიმშვიდებით იმით, რომ ჩვენ ბევრად უფრო ნაკლები წავაგეთ ვიდრე სხვა ბიზნესმენებმა, რომლებიც კაფე, ბარები და რესტორნები გააკეთეს კაზანტიბზე, მაგრამ ნუ ეს უბრალოდ ჩვენთვის ვაპრავებდით, ასე ვთქვათ, რაღაცა ჩვენ წარუმატებლობას პარტნიორები ერთმანეთში. და მორალი ის იყო, რომ იოლი და ბევრი ფული და მარტივად გამდიდება არ ხდება ესე მარტივად. მეორე ბიზნესი იყო, მესამე ბიზნესი იყო შოქოიარი, რომელიც კაზანტიბიდან რამოდენიმე კვირაში წამოვიწყეთ მეჩერა მეგობარმა გიორგი მიქაიამ და ეს ბიზნესი რეალურად ამ ბიზნესში არ ქონა არც ერთ გამოცდილება. ეს იყო ტრანსაცმის ბრენდი, რომელიც ფეშენ, ასე ვთქვათ, რაღაც ბრენდი გავაკეთეთ, რომელიც გვინდოდა რომ ფართო მასშტაბებზე გაგვეტანა და არამარტო საქართველოს, არამედ მთელ ევროპას და მთელ მსოფლიოს გაეგო. მაგრამ ამაში არანაირი გამოცდილება არ ქონდა რეალურად. რაღაც შეუკვეთეთ ლეიბლები, სავაწყეთ საიტი ელექტრონული კომერციის, ინტერნეტ მაღაზია, დავიწყეთ კეთება, მაგრამ თავიდანვე განწირული იყო ფაქაპისთვის, ჩაფლავებისთვის ეს ბიზნესი, იმიტომ რომ არც საჭირო ფინანსები ჰქონდა და საბოლოოდ აღმოჩნდა, რომ შუა გზაზე გაგვითავდა ყველანაირი ჩვენი დანაზოგი და მივხვდით, რომ კიდე 10 იმდენი ჭირდებოდა ამ ბრენდის ამოქაჩვას, რომ რაღაცა ცოტა მინიმალურ მასშტაბზე რო გაგვეტანა.
ამიტომ მალევე მივხვდით რომ ეს ბიზნესი არ იყო ეს უაზრო დაწყებული არ იყო ჩვენი საქმე და მალევე მივატოვეთ ისე რომ არც ერთი ტანისამოსი არ გაგვიყიდია ფაქტიურად ანუ აქ 100%-იანი ზარალი იყო ეს არის შემდეგი ფაქაპი რომელიც არის დაკავშირებული ფინტექთან 2017 წლის ბოლოს შემოთავაზეს ერთ-ერთი კომპანიის ხელმძღვანელობა ეს იყო კომპანია FinQ რომელიც ფუნქციონირებდა ფინტექ სექტორში და ემსახურებოდა ფინანსურ კომპანიებს ბიზნეს გადაწყვეტილებების უზრუნველყოფით რეალურად ახალ მისულს დამხვდა პროექტი რომელიც აღებული იყო ერთ-ერთი უკრაინული საფინანსო კომპანიის თვის უნდა შეგვექმნა რაღაცა პროგრამა და აღმოჩნდა ისე რომ რეალურად არანაირი ტექნიკური დოკუმენტაცია ჩვენ არ გაგვაჩნდა, არანაირი აღწერილობა, უბრალოდ დავიწყეთ ამ პროექტის კეთება. იმიტომ რომ გვეგონა ერთი გამოსვლა ქონდა მსგავსი კომპანიის გაკეთების და გვეგონა რომ ესეც იგივენერად მარტივად გაკეთდებოდა. მაგრამ საბოლოოდ აღმოჩნდა ისე რომ რა პროდუქტიც ჩვენ შევიმუშავეთ, ცოტათიც კი არ გავდა მათ რაც უნდათ იმას. საბოლოოდ ბევრი რაღაცა უსიამოვნო საუბრის და განხილვის შემდეგ მოგვაწოდეს ტექნიკური აღწერილობა და აღმოჩნდა რომ საერთოდ სხვაგან წავსულვართ ვიდრე დამკვეთს ჭირდებოდა ეს. Ну, საბოლოოდ ორ თვეში დასასრულებელი პროექტი, ერთი წელი გაიწელა და დღემდე არ არის ეს პროექტი დასრულებული სამწუხაროდ. და პრეზენტაციის ბოლოს მინდა გითხრათ რომ ეს სურათი მომწონს ძალიან და ამით მინდა დამთავრებინა ჩემი პრეზენტაცია. აქ არის აღნიშნული გატეხილი ნატურა მოცემული და ეს კარგად ასახავს ჩემი მიზანს რომ ბევრი ნატურის გატეხვის შედეგად მაინც ალბათ შევძლებ ოდესმე ავანთო დიდი და კაშკაშა ნატურა. როგორც ეს მისმა გამომგონებელმა შეძლო 6000 წლის შემდეგ. დიდი მადლობა.